დღეს ვიწყებთ ამ შეშისგან ჭადრაკის კეთებას. პირველ რიგში ეს ყველაფერი უნდა დავჭრა, რომ მივიდე დაახლოებით აი ამ ზომამდე. და შემდეგ უკვე გადავალთ ჩარხზე და გავაკეთებთ ფიგურებს. ახლა გადავალ ღია ფერის ხეზე, რაც მაქვს, რომლისგანაც გავაკეთებთ თეთრი ფერის ფიგურებს. აბა ეს რა არის? რა თქმა უნდა არის. ახლა დარჩა ის, რომ ჩარხზე ესენი ყველა ერთ რადიუსზე დავაყენო, სიმაღლეები გავუსწორო და მივცე ფორმა. მოკლედ რაღაცები ამოჭერე ვიდეოდან, იმიტომ ცოტა ვიწვალე. მაგრამ საბოლოოდ გავაკეთე პაიკი და ამ პაიკის მიხედვით გავაკეთებ ყველა დანარჩენს. ასევე გავაკეთე აი ასეთი პატარა ფირფიტა, რომელზეც არის ასახული ყველა სისქერაზეც უნდა იყოს ეს პაიკი. ფორმას როცა გამოვიყვან და მეტნაკლებად ერთგვაროვანი იქნება. მოწმოთ ახლა კარგად. ეს კარგია. ამას დავიწროება უნდა ცოტა. ძირი კარგია, თავიც კარგია, დაჟე ოდნავ პატარა. ყელიც კარგია. ეს რა არის? მხრებიც კარგია. ახლა დროა ჯადოსნური ხსნარის, რომელიც ამ ფიგურას აქცევს შავ ფიგურად. როგორ გავაკეთოთ ეს ჯადოსნური ხსნარი? მაგის ვიდეო მაქვს და შეგიძლიათ ნახოთ. ცოტა ხანი ველოდებით ამას. როცა გაშრება, ფუცუსები ოდნავ ამოვა ხიდან, შემდეგ კიდე გადაული ზუმფარით, შემდეგ გავაპრიალებ და მოხსნი. რიყის ქვით ვაპრიალებ ამ ფიგურას, რაც ტკეპნის ბოჭკოებს და ძალიან საინტერესო ბრძნვარებას აძლევს. და აქ არის ცოტა საფრთხილო მომენტი, როცა ხსნი ჩარხიდან ისე რომ არ გატყდეს. თავიდან ბოლო გასაწმენდი დაგვრჩა, ამიტომ ეხა პატარა დანით გავწმენდავ და მორჩება ეს პაიკი. შავი პაიკები მორჩა, ახლა გადავიდეთ თეთრ პაიკებზე. ეს ჩვენი პირველი თეთრი პაიკი. ძალიან მომწონს რიყის ქვა, როგორ პატარა ბრძინვარებას აძლევს ფორმებს. ვაჭრით ზედა და ქვედა ნაწილს. დამჭერი არ მაქვს ნორმალური, რომ ამის გარეშე გავაკეთო სამწუხაროდ, ამიტომ მიწევს ესე ხელით. ესეც ჩვენი პაიკები, ყველა იდენტური არ არის, მაგრამ ხელნაკეთისთვის მგონი ძალიან კარგი გამოვიდა. თავიდან ვაპირებდი ყველაფრის ერთ ვიდეოში დადებას, თუმცა ძალიან დიდი გამოდის, ამიტომ ამ ვიდეოს აქ გავწყვეტ პაიკებზე და შემდეგ ვიდეოს დავდებ უკვე სხვა ფიგურებით. ამიტომ გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ.